83 წლის ასაკში მძიმე ავადმყოფობის შედეგად მსახიობი და კინორეჟისორი ბაადურ წულაძე გარდაიცვალა. ამის შესახებ პირველ არხს მსახიობის ახლობლებმა დაუდასტურეს. პირველად, როგორც მსახიობი გამოჩნდა მიშა კობახიძის ფილმში ქორწილი. 1979 წლიდან კინემატოგრაფისტთა კავშირის წევრი იყო. შესრულებული აქვს 40-ზე მეტი კინორეჟისორი, მიღებული აქვს არაერთი საერთაშორისო პრიზი და ჯილდო. 1971 წლიდან მუშაობდა რეჟისორად კინოსტუდია ქართულ ფილმში. Profesyonel arşivaşı, indirge.